მე შენ გაღმერთებ, შენ ზე ლოცულობ, შენ ჩემთვის ხო ეთარდეს თიხარ. მეტყოდით დედას, დედა ჩემო საყვარელო, ლამაზო ძალიან მიყვარხარ. გაზაფხულის ყვავილები ფსურ შევკონო, ერთად ფსურ შევკონო და მოგიწვნა საყვარელო დედა. გაზაფხულდა შენ თვალებშიც გაზაფხული წინას, კიდევ ბევრჯერ გაგითენდეს დედა მარტის დილა. რას ვეტყოდი დედას, ჩემო საყვარელო დედა, გილოცავ სამ მარტს ძალიან მიყვარხარ. შვილები თუ მღერიან, დედა ბედნიერია, თუ ფერხულსაც ულიან, დედა ბედნიერია. რას ვეტყოდი დედას, დედა ძალიან მიყვარხარ, გთხოვ დავბრუნდი მალე. დავბრუნდი დედებო, შვილები გელიან, მართვალებს უშვეტა და ატყვიეს ცრემლები. გულში თუ დედა სიმღერას მღერიან, ხატებთან ხმამა ღმერთს სთხოვენ. ვედრებით დედა უხდის მშობელო, წმინდაო მარიამ, ემიგრანტ დედები სიცოცხლე დალოცი. რას ვეტყოდი დედას, დედა გილოცავს ამ მარტს დედების დღეს და მრავალს დაესწარი მიყვარხარ. დედი, დედი, დედა, სულ მინდო დამეტყო, ჩემი სიცოცხლე ხარ, ჩემი გულის ფეთქო. რას ვეტყოდი დედას, დედა, დედა, დედიკო, მინდა გითხრა, რომ ძალიან მიყვარხარ. თუ როდის მე გაწყენილი, ახლა ვითხო პატიებას, ჩვენ შეცოდის საქციელი, ვიცი არ მე პატიება. დღედაღამე მარიგებ და მუდამ ჩემზე დარდიანო, მასწავლე რომ კარგი შვილი დედის გულის ვარდიო. სულს დავკრიფო იავარდი, სიყვარულით შევკრეკონა, პირებასდებ ვისწავლ და გასახილებ დედიკონ. რას ვეტყოდით დედას, დედა გილოცავს სამ მარტს, ისეთი ლამაზი ხარ, რომ ზესავი თანათი, ისეთი თბილი ხარ, ისეთი კეთილი ხარ, რომ ძალიან ძალიან მიყვარხარ. დედა ჩემო საყვარელო, კეთილო და ენამზე, მშვენიერო სანატრელო, გლოცავ ყველა ენაზე. დედი ჩემო ტკბილზე ტკბილო, შენ ძღიმს ხიმნათელო მზეთამზე, სამაყო ყველაზე. რას ვეტყოდით დედებს, დედა გილოცავ დედის დღეს, მიყვარხარ ძალიან. შენმა ჩუქემ ზედა მთვარ, ვარსკვლავები ზედა, სულაკვანზე დამიყარე საყვარელო ზედა, დედა, ყანა წყარო ლურჯი მთები, რასაც თვალი ხედავ, სამშობლოდ მთელი სამშობლოდ მომიწყვენის საყვარელო დედა, ხელის გულზე ერბოკვერს ვინ შეიწვას ნეტა, შენს ამახს ვინ გადაიხდის საყვარელო დედა. მეტყოდით დედებს, დედიკო მიყვარხარ ძალიან, გილოცავ დედების დღეს, დაესწარი მრავალ, სულ ბედნიერი მენახე, დედამიწაზე საუკეთესო ლამაზი და კეთილი დედიკო ხარ. გულში ჩაეკრა დედამ შვილი და წამსო შეხოცდა ძველი ჭრილობა, ეგ სიყვარული ძირიდან მოდის და ხარობს დედა შვილობა. კეთში ჩაეკრა მშობელმა შვილი, ყისვე გამთავდა ძველი ჭრილობა, კურთხეული იყოს თაფლივით ტკბილი მზესავით თბილი დედა შვილობა.